გესალმებით. ამ ერთი კვირის განმავლობაში სანამ ჩვენი გადაცემა ეს დღე მოვიდოდა, ბევრი საინტერესო რამ მოხდა ქვეყნის ცხოვრებაში, პოლიტიკურ ცხოვრებაშიც და ეკონომიკურ ცხოვრებაშიც და ზოგადად ერთი-ორ მათგანს მინდა რომ შევეხმიანო. ეს არის პირველ რიგში ვანო მერაბიშვილის განცხადება, რომ საქართველოში დაიწყო საბიუჯეტო კრიზისი და კიდე რამდენიმე განცხადება იყო, მაგრამ აი ეს მრავალმხრივ იქნა განხილული ეს საკითხი და მე მინდა რომ დღეს ამას ყურადღებით მოვეკიდოთ და ამის გარდა ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ასევე იმის თაობაზე, რომ წელს ჩვენს ქვეყანაში ჩატარდება საპრეზიდენტო არჩევნები, მაგრამ პოლიტიკური სიტუაცია ქვეყანაში არის ცოტა უცნაურად ჩამოყალიბდა. ერთის მხრივ ყოველდღიურად კარგავს რეიტინგს ნაციონალური მოძრაობა, მეორეს მხრივ არის უზარმაზარი ალიანსი ქართული ოცნება, რომელს რეიტინგი რა თქმა უნდა მაღალია და სხვა პარტიები, ესე რომ ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ პოლიტიკური პროცესიდან გაირიყვნენ. ხო და უცნაური მდგომარეობა შეიქმნება ალბათ, რომ პრეზიდენტობის კანდიდატები ვინ წარმოადგინოს და იქნება თუ არა კონკურენტული ბრძოლა და თუ არ იქნება კონკურენტული ბრძოლა, ეს არ იქნება სრულფასოვანი პროცესი, მე დარწმუნებული ვარ. და ეს არ იქნება კარგი ქვეყნისთვის და საერთოდ რა პერსპექტივებია ამ მხრივ. აი ძალიან საინტერესოა ჩვენი მსმენელიც ამის შესახებ რას ფიქრობს. მსმენელს შევახსენებ, რომ იმ საკითხზეც საბიუჯეტო კრიზისზეც ამაზეც მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენი ტელეფონის ნომრებია 237-139, 218-139. დაგვირეკეთ. კითხვა დასვით, თქვენი მოსაზრება მოგვესმენინეთ. დღეს ჩემთან ერთად სტუდიაში არის ბატონი სოსო არჩვაძე. ეკონომისტი, ეკონომიკის სპეციალისტი, ექსპერტი. ესეთი ამბებია. ბატონ სოსო, რაც შეეხება აი ამ საბიუჯეტო კრიზისს. რას ნიშნავს ეს ტერმინი? არის ეგეთი ტერმინი? პირველ რიგში მოგესალმებით და დავიწყოთ იმით, ვის მიერ არის გაჟღერებული აღნიშნული ფრაზა. აღნიშნული ფრაზა გაჟღერებულია ოპოზიციური ძალის წარმომადგენლის მიერ, თანაც არა უბრალოდ რიგითი ოპოზიციონერის, არამედ ოპოზიციური პარტიის ლიდერის გენერალ-მდივნის მიერ, ეს მეორე და მესამე იმ ძალის ერთ-ერთი ლიდერის მიერ, ვინც აპირებს ყოველ შემთხვევაში დეკლარაციის დონეზე ხელისუფლებაში დაბრუნებას. ამიტომ როგორც წესი, პოლიტიკური ბრძოლის მთელი პრინციპები მოითხოვს, რომ წარმოაჩინოს საკუთარი ძალა როგორც უალტერნატივო, ის ძალა, რომელსაც შესწევს უნარი ხელისუფლების ძალაუფლების ხელში აღების და ძალაუფლებაში ხელახლა დაბრუნების და რაც შეიძლება ნეგატიურად წარმოაჩინოს ამჟამად არსებული მთავრობა და ხელისუფლება. ამიტომ ეს კონტექსტი თუ არ იქნა გათვალისწინებული, ყოველგვარი ფრაზა ეს შეიძლება კონტექსტიდან ამოვარდნილი იყოს. ეხლა იმის გათვალისწინებით არის თუ არა კრიზისი. მოდი ესე შევხედოთ, რა პერიოდზე შეიძლება საუბარი. მოდი კრიზისი ნოვიტყვით, იმიტომ კრიზისი ეს ისეთი სიტყვაა, რომ მოიცავს კრიზისი არ შეიძლება, კრიზისი უნდა ჩამოყალიბდეს, ხო? ხა კრიზისი ერთ დღეში და ერთ კვირაში და ორ კვირაში არ იქმნება. ანუ თუ თქვათ პრობლემები გაგრძელდა დიდხანს, ხო, მედიცინაში წესია, ჯერ არის ანთება შეიძლება გადავიდეს ქრონიკაში, ანუ კრიზისში. ხო და ესე მარტივად არ არის, სრულიად უადგილოა ეგ სიტყვა ამ კონტექსტში. თანაც გასათვალისწინებულია ეს გარემოება, რომ როგორც წესი, ყველა ქვეყანაში, არა მარტო ჩვენთან, არამედ უცხოეთში მიღებულია პრაქტიკა, გარკვეულწილად მორალური დროებრივი ზღვარი ასეთ დღის განმავლობაში, როდესაც ხელისუფლებაში მოსულ პოლიტიკური ძალის შეფასებისაგან თავს იკავებენ პირველი ასეთ დღის განმავლობაში. ეს ასეთ დღისვა და გადის დაახლოებით თებერვლის პირველ რიცხვებში და ალბათ მე უფრო გახდება საშუალება. მე ბატონ სოსო, ჩვენ მოვისმინეთ ფინანსთა მინისტრისგან ინფორმაცია მივიღეთ
რომ იანვრის პირველი 15 დღის განმავლობაში შევიდა ბიუჯეტში ბევრად მეტი გადასახადების სახით მეტი თანხები, მეტი ფული ვიდრე შარშან იმავე დროში და მხოლოდ 15 იანვარს შევიდა უფრო მეტი ვიდრე შარშან 15 დღის განმავლობაში. ხო და ახლა ინფორმაცია რეალურად ახლა ნახევართვიანი ინფორმაციები არ ქვეყნდება, ხო, არსად ახლა ეს არ არის ახლა, ხო და სარწმუნო არის ვისგანაც მოდის ეს ინფორმაცია, არაფერი საბუთი არ აქვს ჩვენ რომ ბატონ ხადურს ახლა არ ვერწმუნოთ, მაგრამ ახლა საიდან მოვიდა ერთი იმას გეტყვით ახლა მე რა ხდება აი ბოლო წლების ერაბიშვილს საიდან მოვიდა ახლა ეგეთი გადახმები იმისათვის ნაურიაზრები გაუგებარია. რა ვერდიქტი გამოტანილი იქნეს ამისათვის საჭიროა საკმარისად დიდი დრო და შედარებით მეტი ინფორმაცია. არც ერთი და არც მეორე ბატონ მერაბიშვილს ხელთ არ გააჩნდა. ამიტომ ჩავთვალოთ რომ ეს უფრო არის ხო არის ხუმრა. ну, რა ვიცი. საერთოდ ხუმრობა ეკნობა ხოლმე ესეთ რაღაცას, როცა ძალიან შეუსაბამო რამე სიტყვი, მე ეს ასაცილოდ ჟღერს, ხო და მე მგონია რომ იხუმრა. მათ იმდენი დრო ჰქონდათ ხუმრობისათვის, რომ იმ ხუმრობის შედეგებს ქართული ხალხი კიდევ დიდი ხნის განმავლობაში გააცნობიერებს და შედეგებს გაიგებს. ეხლა რა ხდება? ამიტომ მეუღებელი ეს განცხადება რომ კრიზისი აქვს, მაგრამ მე გავაკეთე ანალიზი, უბრალოდ ბოლო 10-15 წლის მიხედვით როგორც წესი წლის მეორე ნახევარი უფრო აქტიურია და მოცულობა წლის მეორე ნახევრისა ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის ფორმირებაში იქნება თუ ბიუჯეტის ფორმირებაში გაცილებით მაღალია. განსაკუთრებით ეხება პირველი და წინა წლის მეოთხე ბოლო კვარტალის შედარებას. აი როგორც წესი დაახლოებით 18-15%-ით მეტია მეოთხე კვარტალი მომდევნო წლის პირველ კვარტალთან შედარებით. ეს გამონაკლისი არ იყო ახალი წლის. აი დაახლოებით მე გეტყვით რომ 2012 წლის პირველი კვარტალი ჩამორჩებოდა 2011 წლის მეოთხე კვარტალს დაახლოებით, არა, ზუსტად გეტყვით ოფიციალური მონაცემებით 19.3%-ით. 18% ჩამორჩებოდა იგივე მდგომარეობაში 11 წელი 10 წელთან და ესე რიგი წლების განმავლობაში ესეთი მდგომარეობა შენიშნება. ამიტომ ამ შემთხვევაში მე გამორიცხავს ვერაფერს ვერ ხედავ იმაში საკვირველს რომ წარმოების მოცულობის აბსოლუტური მასშტაბი გარკვეულწილად ნაკლები ყოფილიყო ვიდრე წინა წლის მეოთხე კვარტალში, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას რომ ესეთივე დაცემის ტენდენცია იყო წინა წლის პირველ კვარტალთან შედარებით. ამ შემთხვევაში მე ბატონ ნოდარს ფინანსთა მინისტრს ვეთანხმები რომ ადგილი ჰქონდა სახსრების მობილიზაციის უფრო მეტ მასშტაბებს წინა წლის პირველ დასაწყისთან შედარებით. ამიტომ გასათვალისწინებელი აგრეთვე კიდევ ის გარემოება, რომ ფაქტობრივად მოხდა ხელისუფლების შეცვლა და მოხდა ახალ პრინციპებზე დაფუძნებული საზოგადოებრივი სახელმწიფო ურთიერთობების დალაგება. ეს გარკვეულწილად ჩამოგავს ბინაში, სახლში რემონტის სამუწყებას. რემონტს აკეთებ იმისათვის, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში დისკომფორტის პირობებში შექმნა უფრო ახალი ხელსაყრელი გარემო იმისათვის, რომ ადამიანებმა ოჯახის წევრებმა უკეთესად იცხოვრონ ცოტა ხანში. ამიტომ ეს პროცესი გავს სწორედ აი ამ რემონტის ჩატარებას. თანაც მაგრამ ამას არ გამოუწევია დისკომფორტი აი ამ საბიუჯეტო სახსრების მობილიზებით. თანაც იქნა მობილიზებული. თუმცა ახლა ეს არ არის მთავარი ჩემი წვენით, ეგ არ არის ყველაზე მთავარი ეკონომიკური მაჩვენებელი. თუმცა მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა. მაგრამ აქ საინტერესო ის არის, აი თვითონ ესეთი სიტყვა შეთანხმება რომ მოიფიქრა მერაბიშვილმა რომ საბიუჯეტო კრიზისი თვითონ ეს სიტყვა შეთანხმება ჩემთვის მაგალითად ჟღერს ძალიან შეურაცხყოფილად. ხო, არ შეიძლება კრიზისი იყოს ცალკე, ხო, ბიუჯეტში. კრიზისი თუ არის, მაშინ არის მთელს ქვეყანაში. ეხლა ვთქვათ, კანონის მიხედვით ბიუჯეტში ხდება მთლიანი ეკონომიკიდან რაღაცა პროცენტის ამოღება, ხო? რასაც საგადასახადო ტვირთს ვეძახით, ხო? ნუ მაგალითად არის 30% თუ 29% თუ რაღაცა, ხო? მეტია გაიზარდა ეკონომიკა, 1%-ით ამოღებული ფულით იზრდება. შემცირდა ეკონომიკა, ბიუჯეტით შესაბამისად ამ პროცენტით ამოღებული ფული მცირდება. ესე იგი არის სარკისებური სახია, ხო, ეკონომიკის, უნდა იყოს წესით, მაგრამ შენ როცა ყოფილი პრემიერ-მინისტრი ხარ, ყოფილი მაღალჩინოსანი ხარ, თქვა, ესე იგი შენ იმდენად არ გაინტერესებს მთელი ეკონომიკა, იმდენად ბოდიში და ფეხებზე კიდია მთელი ქვეყანა, რომ მარტო ბიუჯეტი გაინტერესებს
რომელიც როცა შენ იყავი პრემიერ-მინისტრი, პრაქტიკულად შენი განკარგვის ქვეშ იყო, ხო? თუმცა მარტო ბიუჯეტი ყოფილა საინტერესო და სხვა შორის ეგ იყო საინტერესო, რომ უპირატესად აქცენტს რაც მოძრაობის მთავრობა ყოველთვის აკეთებდა ბიუჯეტზე. და ბიუჯეტში სახსრების მობილიზებაზე და თანაც ესე იგი იმ შემთხვევაშიც კი თუ იმ შემთხვევაშიც კი როცა თქვა აი სახსრების ესეთი ცალსახა მობილიზება შეიძლება გამოიწვია ძალიან მძიმე შედეგები ცალკეულ სოციალურ ფენებზე და ძალიან ბევრი ადამიანი და ოჯახი ჩაეგდო მძიმე მდგომარეობაში. მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს განცხადება იმდენად არა მდგომარეობის რეალური შეფასებისთვის არის გაკეთებული, არამედ უფრო ეს არის პოლიტიკური განცხადება, რომ აგრძნობინოს ქვეყნის შიგნით მომხრეებს, ან ჯერ კიდევ შემორჩენილ მომხრეებს დაანახოს, რომ აი ჩვენ სიტუაციას ვაკონტროლებთ, ახალი ხელისუფლება ვერ ართმევს თავს აღებულ ვალდებულებებს და ამიტომ დადგება მალე ის დრო, როცა ჩვენ მოთ ხელისუფლების სათავეში, ფაქტობრივად გამხნევებისა და ვეთქვიან. ანუ ჩვენ ფორმაში ვართ, ხო? ფორმაში ვართ და აგრეთვე კიდო ეს არის მესიჯი გზავნილი საზღვარგარეთელი პარტნიორებისათვის, რომლებსაც ეუბნებიან, რომ იცით რა საქართველოში ეხლანდელი ხელისუფლება არაეფექტურია და ჩვენ შეგვწევს უნდა დავბრუნდეთ და გავაგრძელოთ ძველი კურსი ან ყოველ შემთხვევაში ძველებურად. და ჩვენთვის ძალიან საინტერესოა ახლა ასევე ჩვენი მსმენელის აზრი ამის შესახებ. თქო გამოგვეხმაუროთ 217 139 238 139 ხო და ბატონო საინტერესოა აი თქვით ჩვენ რომ თქვათ ეს არის იმის ჩვენება რომ ჩვენ აი ფორმაში ვართ ვაკონტროლებთ ჩვენ ხედავთ ყველა ნაკლს ჩვენ რო ყოფილიყავით თქვათ ეს ამდაგვარი ნაკლი და რაღაცა ჩავარდნა არ იქნებოდა მაგრამ მეორე მხრივ სულიად აშკარაა რომ ყოველდღიურად კოტრდება ეს პარტია თუ იყო ეს პარტია ისიც საკითხავი ყოველ შემთხვევაში საუკეთესო შემთხვევაში იყო სახელისუფლებო პარტია ეს არ არის ჩვეულებრივი პარტია ხო სახელისუფლებო პარტია მაგრამ აქვს საერთოდ რას ვფიქრობთ შანსი ამ პარტიას და საინტერესოა ჩვენი მსმენელი და მაყურებელი რას ვფიქრობს აქვს ამ პარტიას იმისი შანსი რომ აი წელს არის ისევ პრეზიდენტის არჩევნები და წარმოადგინოს თქვა ღირსეული კანდიდატი და რაღაცა ნდობა მოიპოვოს მისმა კანდიდატმა ახლა ცხადია პარტიის წარმოადგენელი კანდიდატი კანდიდატზე ვრცელდება თვითონ პარტიის რეიტინგიც და პირიქით უკავშირი არის ყოველთვის ასევე ვთქვათ არის ქვეყანაში სხვა პარტიები რომელსაც სამწუხაროდ არ აქვს ეს იგი საკმარისი სოციალური ბაზა არ ჰქონდათ ისეთი მხარდაჭერა და ვერ გადალახეს სხვარი და რა მდგომარეობა ჩამოყალიბდება აი ამ წლის შემოდგომისათვის მომავალი წლისთვის როგორ იქნება მე ძალიან არ მოვწონს ის პერსპექტივა რომ საქართველოს ჩამოყალიბდეს ერთპარტიულ ქვეყნად რა თქმა უნდა იყოს პლურალიზმი არა მარტო ასხთა გაზიარებაში, არამედ პოლიტიკურ ლანდშაფტშიც და მე ვფიქრობ, რომ 1 ოქტომბრამდე საკმარისი დროა იმისათვის, რომ მოხდეს პოლიტიკური ძალების გადაჯგუფება, გადაადგილება და ეს ლანდშაფტი უფრო დაიხვეწოს და იყოს რამდენიმე პოლიტიკური ძალა, რომლებსაც პრეტენზია ექნება თავიანთი კანდიდატურის წამოყენებისა და ბრძოლისა საპრეზიდენტო სავარძლის დაკავებისათვის. ეხლა შესწევს თუ არა უნარი ერთიან ნაციონალურ მოძრაობას? მოდი, ერთიან ნაციონალურ მოძრაობა თავისთავად, მაგრამ აი ქვეყანას ეს მოკლედ პოლიტიკური პროცესი ესეც არის საზოგადოების სარკე, ხო? საზოგადოების სარკე. საზოგადოებამ უნდა წარმოიშვას ის აქტიური ადამიანები, ის ჯგუფები, რომლებსაც პრეტენზია ექნებათ, ანუ მისცეს მათ რაღაცა მანდატი, რომ თქვათ რაღაცა გარკვეული ფენის თუ გარკვეული სამიზნე ჯგუფის ინტერესები გამოხატოს დიდ პოლიტიკაში. საზოგადოება როგორი პარტიული სპექტრიც აქვს, ისეთია საზოგადოება და პირიქით, როგორი საზოგადოებაც არის, ისეთია პოლიტიკური სპექტრი. და აი თქვათ ეს ამ დიდმა გამარჯვებამ, რაც 1 ოქტომბერს მოხდა, მეორე მხრივ ახლა ამაზე მგონი არავინ არ კამათობს რომ პოლიტიკური ცხოვრება შეცვალა ძირფესვიანად. იმიტომ რომ ერთი მხრივ უამრავი ძალიან ბევრი პარტია გაერთიანა თავისთან ალიანსში, ხოლო რომელიც და ვინც დარჩა პარლამენტს გარეთ,
მათგან დიდი რაოდენობა, ვთქვათ, ნაწილობრივ შეიძლება ესეც ითქვას, რომ ხილებული იქნა რაღაცებში და რო ჩანდა, რომ თითქოს რეიტინგები ჰქონდათ სინამდვილეში არ ყოფილა ეგრე, არჩევნებმა დაადასტურა. ანუ რა ხდება? ძალიან ძიმე ეს არის პოლიტიკური პროცესი. იმ თვალსაზრისით, რომ არ ჩანს კონკურენცია აი ამ ბაზარზე, პოლიტიკურ ბაზარზე არ ჩანს კონკურენცია. ჯერჯერობით არ ჩანს. ნუ ეს ყოველთვის ახლავს იმ პროცესს, როდესაც ხდება რადიკალური რევოლუციური ცვლილებები პოლიტიკურ სპექტრში და მე ვთვლი, რომ 1 ოქტომბრის არჩევნების იყო რევოლუციური ეძურები, დამარცხდა მანამდე თითქმის ალტერნატივო პოლიტიკური ძალა და ახალი ძალები მოვიდნენ კოალიციის სახით ხელისუფლებაში. თუმცა ამ პროცესს, აი 1 ოქტომბრის შედეგს აქვს კიდევ ერთი გამოხატულება. ეს არის, რომ ჩემის აზრით საზოგადოებამ როგორც იქნა დაძლია ის პოლიტიკური ინფანტილიზმი, რაც მას ახასიათებდა დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ პერიოდში. გამოგხედელობაში, რომ შედარებით იოლი წარმოდგენა ჰქონდა საზოგადოების დიდ ნაწილს და არა მარტო რიგით მოქალაქეებს, არამედ ცალკეულ პოლიტიკურ პარტიების წევრებსაც, რომ ბაზარი თვითონ დაარეგულირებდა, უნდა ყოფილიყო დამოუკიდებელი და მე იოლად მოხდებოდა ყველა პრობლემის გადაჭრა, ეს იქნებოდა ეკონომიკური, სოციალური, პოლიტიკური, ეთნიკური და რიგი სხვა მიზეზებით და ყველაფერი ავტომატურ რეჟიმში, ავტოპილოტის დონეზე წავიდოდა. მე ამ ცხოვრებამ გიჩვენ, რომ თურმე ყველაფერი ეს არ ყოფილა. სჭირდება გაცილებით სერიოზული მუშაობა და პრობლემები და ამოცანები, კითხვები უფრო მეტი წარმოიშვებოდა დროთა განმავლობაში, ვიდრე მათი გადაჭრის გზების ძიება ხდებოდა. რომ ამ გზებზე და პასუხები არ გააჩნდა არათუ საზოგადოებას, არამედ როიტყვენ მართლ პოლიტიკურ ელიტას დაწყებული 90 წლებიდან დღემდე. და ამის გამო იყო, რომ ხშირად ადამიანი ეძებდა რაღაც გარე ძალას, როიტყვენ ისეთი თვისებები და აღჭურვილ პიროვნებას, რომელიც აი ზეჭაბუკის რანგში იქნებოდა და მოუტანდა ერთდროულად ყველა საკითხის ყისიერ გადაწყვეტას. ეს იქნებოდა პიროვნული თავისუფლება, ეკონომიკური პრობლემების გადაჭრა, ყველაფერს ერთად. მაგრამ ესე არ ხდება. და ფიქრობ, რომ ჩვენ ახლა ვუნდით ეთერში საინტერესო საუბარი ქონდა ჩვენ სანამ რეკლამა მიდიოდა. შარშან ყველა გამოკითხვით დასაქმება იყო პირველ ადგილზე. ხალხს ყველაზე მეტად ესაინტერესებდა. ნუ რა თქმა უნდა რეჟიმის შეცვლასთან ერთად. ნუ ერთი განხორციელდა, მეორეს რა მოგახსენოთ ჯერჯერობით შორს ავართ ამისგან. და ალბათ ეს იქნება, წელს ალბათ ეს იქნება მთავარი და ყველა რეკორდს მოხსნეს ალბათ. და თუ ამას სერიოზულად არ მიაქცია ყურადღება მმართველმა ძალამაც და სხვა პოლიტიკურმა პარტიებმაც ალბათ გაუჭირდება ისეთ პარტიას რაიმე წარმატებების მიღწევა, ვინც ამაზე არ გააკეთებს უმთავრეს აქცენტს. მაგრამ მე ყველაზე მეტად მეშინია, რომ აი კარგია ეს ძალიან ჯანმრთელი და ჯანსაღი შეხედულებაა, ჯანსაღი განწყობაა საზოგადოებას და საზოგადოებას ხალხს უნდა მუშაობა, უნდა სამუშაო. ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს და ეხლა ამ არაჩვეულებრივ კარგ სურვილს შენ რაღაცნაირად უნდა რაღაცა შეაგებო, ხო, რომ რაღაცა მოხერხდეს ამ წყურვილის დაკმაყოფილება ხალხის და ეს თავისთავად ეკონომიკურ სტატს იწვევს და ყველანაირ სიკეთეს იწვევს, იმიტომ რომ სიმდიდრეს ქმნის შრომა მეტი არაფერი. თავისთავად ცხადია. მაგრამ არ ვიცი რამდენად აღმოჩნდება ჩვენი პოლიტიკური სპექტრი საამისოდ მზად და თუ ეს არ მოხდა, მე მეშინია ძალიან მემარცხენე განწყობების და მემარცხენე ექსტრემისტული ძალების გამოჩენის და მემარცხენეობა საერთოდ ექსტრემისტულია. ზოგადად ექსტრემისტულია. არის ამის საფრთხე, რა თქმა უნდა, ბოლო თვეებმა, ბოლო პერიოდმა ашკარად აჩვენა, რომ მოსახლეობამ დაძლია არა მარტო პოლიტიკური ინფანტილიზმი, არამედ ეკონომიკური რომანტიზმიც. და ეს არის სერიოზული წინგადადგმული ნაბიჯი. თუმცა, როცა ამბობ და იქ ბეც უნდა თქვა და ეს ნიშნავს, რომ ადამიანები გახდნენ უფრო კატეგორიულები, იციან, რომ მათი მდგომარეობის გაუმჯობესება, რომელიმე პოლიტიკოსის პოპულისტური განცხადების საფუძველზე კი არ გაუმჯობესდება, არამედ ამისათვის საჭიროა შრომა და ამის შრომაზე არის დაფუძნებული მათი კეთილდღეობა. თუ არ შრომა კიდევ ეფუძნება სამუშაო ადგილების არსებობას. თუ პოლიტიკურ პარტია ვერ ზრუნველყოფს ისეთი ეკონომიკური პოლიტიკის ან სტრატეგიის შემუშავებას, მიწოდებას მოსახლეობისათვის, რომელიც შეძლებს ამ დასაქმების პრობლემის არსებით გადაჭრას, როიტყვენ ის ადრე თუ გვიან განწირულია
წარმატებლებისათვის და უახლოეს საარჩევნო ციკლში ხმების სერიოზული დაკარგვისათვის. ახლა ერთი შეხედვით რა ხდება საქართველოში 15%-ია უმუშევრობის დონე. ეს არც ისეთი მაღალი მაჩვენებელია, თუ შევადარებთ მაგალითად იგივე ესპანეთში არის 25%. ხო, მაგრამ აქ მე მგონი გაზომვის პრობლემაა. გაზომვის პრობლემა, ახლა მანდი რა ხდება, თვითონ სტრუქტურაში არის ძალიან ისეთი უთანაბრო დამოკიდებულება ჩვენთან ყოველი 100 დასაქმებულიდან მხოლოდ 38-ია დაქირავებით დასაქმებული, ხოლო ესპანეთში 83. ამერიკის შეერთებულ შტატებში კიდევ უფრო მეტი. თვით დასაქმებული დავარქვით იმას. კი, თვით დასაქმებული არის ჩვენთან 62. კი. და ჩვენთან 62 ყოველი 100 კაციდან და ესპანეთში მხოლოდ 17 კაცი. ამერიკის შეერთებულ შტატებშიც უკეთეს მდგომარეობა 7 კაცი. ხო, რო ჩაითვალოს მაგალითად, რომ თუ თვით დასაქმებულია და თუნდაც დავქირავებით მუშაობს, მაგრამ ეს იქიდან მიღებული შემოსავლით მას თავის რჩენა არ შეუძლია, მე მგონია რომ ეს არ შეიძლება დასაქმებულად ჩაითვალოს. ახლა შრომის საერთაშორისო ორგანიზაციას თავის კრიტერიუმები აქვს და ის ერთი ითხოვს, რომ როგორც პროფესორის არის საინტერესო რამე უნდა გითხრათ რა. ახლა თქვენ იცით რომ მე ეკონომისტი დაბადებიდან არა ვარ, ხო, ჟურნალისტიკაში მუშაობდი და მე თანდათან დავინტერესდი ამ ეკონომიკის, ხო და. ოდესაც წავიკითხე პოლ ჰეინეს economical way of thinking, ეკონომიკური აზროვნება, ეკონომიკური სახე თუ აზროვნების. ესე იგი, იქ აი საქართველოს რო რაც პრობლემები ქონდა, იმ პრობლემების გასაღებს და იმის წამას ვეძებდი, ვთქვათ, აი ამერიკულ ხელმძღვანელობაში, მაგრამ თავიდან ბოლომდე წავიკითხე, თითქმის ბოლომდე ჩავედი და ვერ ვიპოვე პასუხები. და მერე იყო პატარა თავი, გამონაკლისები. და ყველა პრობლემის წამალი ვიპოვე გამონაკლისებში, იმიტომ რომ რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება, ეს ნორმალურ ქვეყნებში არ ხდება, არსად არ ხდება. ჩვენ ახლა ხო არ ვედარებით ხოლმე ზიმბაბვეს, ეთიოპიას, ჩვენ ამ ხრივ კაი ტიპები ვართ, ხო? ვედარებით ევროპას, ამერიკას, ბრიტანეთს, რაღაცეებს, ესე იგი, დალაგებულ და კაი ქვეყნებს და ასეთ ქვეყნებში ესეთი სისულელები არ ხდება. ესე იგი, თუ არის მაგალითად ინფლაცია, ყველა მიცის და ყველა სახელმწიფოში წერია და ზომიერი ინფლაცია როცა არის და კონტროლირება და ეს წაახალისებს დასაქმებასაც, წარმოებასაც, ხო? ჩვენთან იყო სტაგნაციაც და ინფლაციაც ერთად. არც აღალისებას ეს ინფლაცია არ იწევდა. ხო და აქაც ეს მდგომარეობა ახლა სტატისტიკაშიც კაცო. ის საერთაშორისო ნორმატივები როგორ უნდა შეფასდეს და როგორ უნდა გაიზომოს არ გვარგია, იმიტომ რომ იმ ქვეყნებში საიდანაც ჩვენ ეს აღებული გვაქვს, ხო, იქ ნიშნავს რომ თუ მუშაობ, შენ იმ მუშაობით ირჩენ თავსაც და არჩენ ოჯახსაც. ხო და შენ ახლა შეიძლება ორი კაცი მუშაობდეს და პურის ფული არ ქონდეს. მე შეიძლება ხელფასი ქონდეს ადამიანს 120, 140 ლარი, 150 ლარი. არის ესეთი ხელფასები. გეთახმები. ახლა რა ხდება ჩვენთან მაგალითად ეს სავალდებულო მოთხოვნა ჩვენ ვართ საერთაშორისო თანამეგობრობის წევრი ქვეყანა და თამაშის იმ წესებს ვეფუძნებით თვითონ შეიძლება რაღაცა დაუმატო. კი შეიძლება და იმ დამატებაზე გეტყვით ახლა როგორ შეიძლება გაკეთდეს. საქართველოში დაქირავებით დასაქმებული შემოსავალი დაახლოებით 3-ჯერ აღემატება თვით დასაქმებულის შემოსავალს. ამიტომ ჩვენ რო ვამბობთ პირობითად რომ მაგალითად ყავს მილიონი თვით დასაქმებული, ეს არის ეკვივალენტური იმისა, ჩვენ რო ყავდეს მხოლოდ 330,000 დაქირავებით დასაქმებული. ეს დანარჩენი 670,000 უმუშევარიც რო იყოს, შემოსავლის მოცულობა არ შეიცვლება. ესე იგი იმის დამიხედვით როგორი სტრუქტურა გვაქვს ჩვენ დასაქმების ძალიან მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ჩვენი შემოსავლების საერთო მოცულობა. ამიტომ ჩვენ შეიძლება გავგეზარდოს უმუშევრობის დონე, მაგრამ ამავდროულად გავგეზარდოს კეთილდღეობა იმის ხარჯზე, რომ არსებითად გაიზრდება დასაქმების სტრუქტურა. მაგალითად, ესპანეთთან შედარებით ყოველ 1000 კაცზე თავარი ხო კეთილდღეობაა და არა იქ ხაღალზე რა წერია. რა თქმა უნდა, პროცენტი უმუშევრობის. ჩვენ უმუშევრობის დონით ესპანეთს მნიშვნელოვნად ჯობი ვართ, იმიტომ რომ ნაკლებია ჩვენთან უმუშევრობის დონე, მახსენებთ 15. კეთილდღეობით იქ მეროთ მეტი. კეთილდღეობით და ამის გარდა ყოველ 1000 კაცზე ესპანეთს 2-ჯერ მეტი დაქირავებით დასაქმებული ყავს, ვიდრე საქართველოს. ხო. აი ეს არის იმის ერთ-ერთი ძირითადი გასაღები. ჩვენ ყოფილი მთავრობა ამბობდა, ნახე რა ხდება იქ რა პრობლემებია და ჩვენო არა გვაქვს, ჩვენთან კრიზისი არ არისო. ხო და საბერძნეთში და ესპანეთში დაიქცა ქვეყანაო. თანაც ძალიან ბევრი ქართველი შრომით მიგრანტია, როგორც საბერძნეთში, ის ესპანეთში, მაგრამ იქიდან აქ ჩამოსული შრომის სამუშაოს მაძიებელი მე ფაქტურად არც მინახია. ერთօր არქიტექტორს თუ არ ჩავთვლით. ესე იგი, სამბულს. ამიტომ
არის პრობლემა შეფასების, მაგრამ უნდა იქნეს ეკონომიკურ პოლიტიკაში წახალისება ისეთი ბიზნესზე, რომელიც დამატებით სამუშაო ადგილებს შექმნის. წარმოების პირველ რიგში. წარმოების, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სხვადასხვა რეალური სექტორის აი მეორე კიდე ეკონომიკის კიდე ერთი პარადოქსი. ეხლა ნებისმიერ სახელმწიფოში წერია, რომ ვაჭრობა ისევე ქმნის სიმდიდრეს, როგორც წარმოება. მაგრამ დავსვათ ეხლა კითხვა, თუ წარმოება უდრის ნულს, მაშინ თუ წარმოება უდრის ნულს, უტრირებას ვაკეთებ, ხო? ვაჭრობა ქმნის სიმდიდრეს? აღარ ქმნის. როგორ ქმნის? საიდან მოიტანს სიმდიდრეს? ნუ ესე იყიდვა გაყიდვის ხარჯზე, ესე თქვენ შეიძლება რეექსპორტის ფაქტორიც. არა. მაკროეკონომიკა სახელმწიფოსთვის. თუ სახელმწიფო აბსოლუტურად არაფერს არ აწარმოებს, როგორ შექმნის ვაჭრობა სიმდიდრეს? შეუძლებელია, ხო? ვაჭრობა გადაანაწილებს მოგების ნორმას. იქ სადღაცას აწარმოეს იმას. ნუ რაღაცა ნაწილი მოაქვს მოგების ნორმის იმპორტიოს, ხო? კი. ხო და აი ეს მდგომარეობა, როცა გაქვს ახლა ამხელა დეფიციტი, საგადამხდელო დეფიციტი, ექსპორტ-იმპორტის ამხელა დეფიციტი და